მოგესალმებით ჩემო მეგობრებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. დღეს მინდა გაგიშალოთ ტარო. არც მეტი, არც ნაკლები, ურთიერთობებზე. რაც ძირითადად აინტერესებთ. ურთიერთობა, ორი ადამიანის ურთიერთობა, შეყვარებულების ურთიერთობა. როგორ ხედავს ბოშოზენ ტარო ამ თქვენს ურთიერთობას და პერსპექტივა? როგორი იქნება? მოდით რა პერიოდი ვთქვათ. მოდით ერთი თვე, ერთი თვის პერიოდი. ერთი თვის მანძილზე რა განვითარება იქნება თქვენს ურთიერთობას? რა ნაბიჯებს გადმოდგამს? ეს დაპაუზებულია ეს ურთიერთობა თუ შეჩერებულია თუ აი რა მდგომარეობაშია? ნახოთ აბა. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, შეიძლება რაღაც ისეთი ინფორმაცია წამოვიდეს. ვერ შეგპირდებით, რომ ყველა სიტყვა რეზონირდება თქვენთან მიმართებაში, რამდენითაც თქვენ ხართ ასობით, მე კიდე ერთი ვარ და საჯარო გაშლა. ფაქტიურად ხო გესმით? ეს არის საჯარო გაშლა და არა პერსონალური. ნახოთ აბა, ვისაც რეზონირდება, მიხვდებით თქვენ თვითონ. თქვენი ურთიერთობა როგორ ხედავს აბა ოშოძენ ტარო? ნახოთ აბა, თქვენი ურთიერთობა ეხლა. ეხლა როგორ ხედავს აბა? ნახოთ. თქვენი მწუხარება, თქვენი ფიქრები. თქვენი ფიქრები ჩანს. თქვენ ამ ურთიერთობაში ხართ, მაგრამ მარტო გრძნობთ თავს. ფიქრობთ რა ეშველება ამ ჩვენს ურთიერთობას, როგორ გაგრძელდება, რა იქნება? რა იქნება? მოდით აბა ვნახოთ თქვენი ფიქრების მიზეზი. თქვენი ფიქრების მიზეზი ვნახოთ. თქვენი პარტნიორი თქვენ ხედავთ და გრძნობთ, რომ არ არის ისეთი ერთგული, როგორიც უნდა იყოს. თავისუფლად შეიძლება, რომ ამ თქვენმა პარტნიორმა მაგალითად სხვისკენ გაიხედოს. თქვენ ამას გრძნობთ, თქვენ ცნობიერად. შეიძლება ყავს კიდევაც ვიღაცა. თქვენ ოცნებობთ, რომ აი როგორც სხვისკენ არის, აი ისე ყურადღებით იყოს თქვენს მიმართ. ხართ ეჭვიანი, ეჭვიანობთ. გესმით? ეჭვიანობთ. Ну, в принципе, არის კიდევაც საეჭვიანო. თქვენი პარტნიორი არის ცოტა ორგული. როგორ გითხრათ, არ აქვს ალბათ სათანადო იმ დონის ფიქრები თქვენს მიმართ, როგორც არის საჭირო მაგათ კიდე ურთიერთობისთვის. თქვენ ამ ურთიერთობაში გრძნობთ თავს, როგორც ცით, აი ძალიან ჩაკეტილი ხართ, რაღაცნაირად დათრგუნული ხართ. ხედავთ, რომ თქვენი ტოლები, გოგოები, თუ რა ვიცი, თუ ვაჟი მიყურებს ახლა, თქვენი ტოლები უფრო ლაღათ არიან, მაგრამ თქვენ იმდენად ხართ შეპყრობილი ამ თქვენი პარტნიორის სიყვარულით, რომ აი სულ მასზე გეფიქრებათ. სულ შეიძლება ითქვას, რომ აი თქვენ თავისუფალი არ ხართ. თქვენ ხართ დამოკიდებული ამ პიროვნებაზე, მასზე ფიქრობთ სულ. აბა რას კარნახობთ თქვენი ქვეცნობიერი? რას კარნახობთ თქვენი ქვეცნობიერი? თქვენ რომ თქვენს ქვეცნობიერს შეეკითხოთ, რომ როგორ განვითარდება ეს ურთიერთობა, ხო? თქვენ იტყვით რომ არა, ეს ამ ურთიერთობას გაგრძელება არ აქვს. ანდა ვთქვათ, აი ესეთი შეკითხვა რო დაგისვათ, მაგალითად, თქვენ გინდათ ეს პიროვნება ქმრათ? აბა ნახოთ. თქვენ გინდათ ეს პიროვნება, რომ თქვენი მეუღლე იყოს ოჯახისთვის? როგორ გამოდგება ეს კაცი? აბა ნახოთ. არა. არ გინდათ. ოჯახისთვის არ გინდათ ეს კაცი. მომგესმით? აი გინდათ თქვენ ეს კაცი, აი რისთვისაც გინდათ. გიყვართ მორჩა. მორჩა და გათავდა. გიყვართ და ეს არის, მეტი არაფერი. აბა ვნახოთ ეს პიროვნება როგორ დგას თქვენს მიმართ, როგორ დგას, რა გრძნობებით დგას თქვენს მიმართ. ამ პიროვნებას ძალიან არადარდებს თქვენი ფიქრები, თქვენი სევდა, იცით? საერთოდ არადარდებს. ის თავისი ცხოვრებით ცხოვრობს, უნდა მოვა, უნდა წავა.
და თქვენ კი რო თქვენ აი თქვენს აზრებში და დათგომული ხართ და ელოდებით, აი როგორ ელოდებით, იცით, მისგან აი ყოველ რაღაცა დადებით სიტყვას, აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა თქვენთვის. რასაც ძალიან ისე მოფერებითი სიტყვები არის ძალიან ცოტა მისი მხრიდან, რაც თქვენ ძალიან ვთქენთ გულს. მოდით ვნახოთ პერსპექტივას, როგორ ხედავს. აბა, პერსპექტივა და ამოვიდა ესეთი კარტი. პერსპექტივა ამ პიროვნებასთან, თვითონ ეს პიროვნება არის ესეთი რაღაცა დაულაგებელი აზრები აქვს, შემოკარგო, დაულაგებელი, ის არის თავისუფლების მოყვარული ადამიანი. უნდა თავისუფალი სექსი, თავისუფალი ურთიერთობა, უხარია სიცოცხლე, უხარია ცხოვრება. არ არის ეს ოჯახისთვის შექმნილი ეს კაცი, ეხლა ამ ეტაპზე ყოველ შემთხვევაში ოჯახისთვის არ არის. მოდით ვნახოთ, აბა, როგორ ხედავს ოშოძენტარო თქვენს დაოჯახებას. როგორ ხედავს? არა, ჩემო კარგო, არა, ამ პიროვნებასთან დაოჯახების პერსპექტივა ძალიან ცოტაა, ძალიან ცოტაა შანსი და პერსპექტივა. მოდით, რას ფიქრობს ეს პიროვნება, აი ეხლა ამ წუთში, აბა, რას ფიქრობს თქვენზე? რას ფიქრობს, აბა, ვნახოთ. აქ ესეთი ინფორმაცია მოვიდა. ეს არის ასეთი ინფორმაცია მოვიდა, რომ ის გრძნობს, რომ თქვენ მასზე ფიქრობთ, გრძნობს და ეს მოსწონს თქვენ, წარმოიდგინეთ, ის მანიპულაციას ახდენს თქვენით, აი ამ გრძნობებით თქვენს მანიპულაციას, გესმით, მიმართულებას, როგორც უნდა აი ისე გატრიალებთ თავის შგუაზე და ეს მოსწონს მას. არიან ასეთი სადისტი ადამიანები. აბა, ნახოთ, დადგება დრო, როცა თქვენ უარს იტყვით ამ პიროვნებაზე. უარის თქმა თქვენი მხრიდან, აბა, როგორ ხედავს ტარო ამ პიროვნებაზე? უარის თქმა თქვენი მხრიდან. კი, დადგება მომენტი, როცა თქვენ იტყვით უარს ამ პიროვნებაზე. აი განთავისუფლდებით აი ამ ჩარჩოებისგან, აი ამ რაღაცა შებოჭილობისგან, რაც არ დაკავშირებული აი ამ პიროვნებასთან. განთავისუფლდებით, აი ჩემო კარგო, ნახეთ და გამოშდება თქვენი პირვანდელი ქალწულებრივი აი ეს მიმდობი, ძალიან ისეთი ნამდვილი აი თქვენ სათნოს სახე და აი ამ პიროვნებამ თქვენ ძალიან დაგთრგუნათ, ძალიან დაგღალათ. თქვენ ძალიან დაღლილი ხართ ამ პიროვნების ხელში, ძალიან. რატომ იცით? იმიტომ რომ ამ პიროვნების ბიოველი არის საკმაოდ დაბინძურებული. აი თქვენ შემთხვევაში მისი დაბინძურებული ბიოველი ხო თქვენსაზე გადმოდიოდა და თქვენ ამას გრძნობთ კიდევაც, ალბათ ვერ ხართ თქვენ კარგად ფიზიკურად, ვერ გრძნობთ თავს კარგად. მოდით ვნახოთ, აბა, შევეკითხოთ ეხლა, მარტო ეს ხომ არ არის ცხოვრებაში, ამითი ხომ არ მთავრდება თქვენი ცხოვრება? რა გელით მომავალში? აბა, ვნახოთ პერსპექტივა. ნახოთ, აბა, მომავალში პერსპექტივა. ნახოთ, აბა, მომავალში პერსპექტივა. ნახოთ, მომავალში თქვენი პერსპექტივა, აბა, როგორი იქნება თქვენი პირადი ცხოვრება. არა, ეს პიროვნება უნდა გავიდეს. ეს პიროვნება გადის ეს პიროვნება და აი თქვენი ცხოვრება ჩანს გამარჯვებისკენ, სინათლე ჩანს, გესმით, აი როგორც გვირაბის ბოლოს რომ სინათლე ჩანს რაღაც, აი ესეთი სინათლე ჩანს თქვენი გზა. მიდის აი ისეთი მიმართულებით, რომ თქვენ იქნებით კმაყოფილი. მაგრამ რა არის, იცით, თქვენი გზა ხო აი ამ პირად საკითხებში ძალიან ემოციური, ძალიან დაბრკოლებებით, ძალიან ისეთი ნერვიული,
ბევრი ფიქრიანი გესმით, ძალიან დარდობდით. ეს არ არის ეს პიროვნება მარტო ერთი არ იყო თქვენ ცხოვრებაში. როგორც ასეთი, აი თქვენ არ გწალობთ, ბედი არ გწალობთ პარტნიორებში. აი ამისით თმა მინდა, იმიტომ რომ აქ გამოჩნდა ესე რამდენიმე პიროვნებასთან გაუმართლებლობა ურთიერთობაში, გესმით? მაგრამ საბოლოოდ მაინც მონახავთ თქვენს პარტნიორს, შემოკარგოთ და თქვენ იქნებით ბედნიერი. მოდით აბა შევეკითხოთ ლენორმანს, რა ინფორმაცია აქვს მასაც. ესე იგი, ჩვენ ვსაუბრობთ მხოლოდ ურთიერთობაზე, ერთითვის მანძილზე, მხოლოდ ურთიერთობა. აბა ვნახოთ თქვენს ეხლანდელ ურთიერთობას როგორ ხედავს. თქვენს ეხლანდელ ურთიერთობას როგორ ხედავს ლენორმანის ორაკული, ნახოთ აბა. თქვენს ეხლანდელ ურთიერთობას აი შემოკარგო, ნახეთ. აი ამოვიდა ესეთი, ეს პიროვნება თქვენ უნდა გაუშვათ. ეს პიროვნება გადის თქვენი ცხოვრებიდან, კარგით. აბა თქვენი მომავალი ვნახოთ ახლა. თქვენი მომავალი, აბა ვნახოთ როგორ ხედავს ორაკული თქვენს მომავალს. სასწაული არ არის ახლა? აი შემოკარგო, ნახეთ. აი თქვენ ხო ამბობთ, რომ ვითომ არ გიმართლებთ, არ გიმართლებთ ცხოვრებაში, პირა ცხოვრებაში. აი თუ არ გაგიმართლებთ, აბა ნახეთ. აი თუ არ გაგიმართლებთ, აი ნახეთ. უბრალოდ გამოიყენეთ ეს გამოცდილება ახლა თქვენ, რა გამოცდილებაც გაქვთ მიღებული ცხოვრებაში, რომ და სწორი ნაბიჯები გადადგით და ყველაფერი კარგად იქნება. ყველაფერი კარგად იქნება, ისე როგორც თქვენ გინდათ, აი ისე იქნება. ღმერთმა ბედნიერად გამყოფოთ, შემოკარგო, ბედნიერად ჭკვიანური ნაბიჯები გადადგეთ და ყველაფერი კარგად იქნება. აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი ტაროს გაშლა ასეთ თემაზე, მხოლოდ და მხოლოდ თქვენი ურთიერთობა, წარსული აწყო და მომავალი. აქვე მინდა შეგახსენოთ ჩემი ტელეფონის ნომერი 599577383, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად აროს გაშლა, მათვის WhatsApp-ში, Viber-ში ან Messenger-ში დამირეკეთ და მიმესიჯეთ. დავთქვათ დრო, საათი და პერსონალურად გავშალოთ თქვენთვის ტაროს კარტი. თქვენ დასვათ შეკითხვებს და ტაროდან მიიღებთ ინფორმაციას. აი ასეთნაირად შემოკარგებო, არ დაგავიწყდეთ მადლიერების გამოხატვა ვიდეოს ქვემოთ. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს არხისთვის. ამ მიღებულ ინფორმაციაში მადლიერების გამოხატვა. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის ფარველობა. მომავალ შეხვედრამდე. მომწერეთ თქვენი შეკითხვები, რაზე გავშალოთ ტარო, რა თემაზე. გელოდებით. მომავალ შეხვედრამდე.